ერთმანეთის ამჯერად უკვე მეტოქეები ფარქვეშ. და ისროლა შოუმ. კარგი პასი იყო და პირველი ზუსტი სამქულიანი ისროლა პერიმეტრიდან მას იძლევს და 18-16 ტომასი. ამჯერად არ არის საჭირო სიჩქარე, რაც უფრო ნაკლებს დაუტოვებენ მეტოქეს დროს, მით უკეთესი. ბულიავა შევიდა, კარგი იყო დაცვაში გეგი ბაქრაძე. ოჩხიკიძე დვალიშვილმა მიიღო ბურთი. არც ბათუმს ეჩქარება არსად. არა, ეხლა ბოლომდე შეჭამენ ამ დროს. ოჩხიკიძე, დვალიშვილი, მორიგი მცდელობა და ამჯერად ზუსტია. მოკლედ ეს მეოთხედი გახლავთ მაკლილის 12 ქულა ჩააგდო ამ მეოთხედში და როგავას ამ ორ ქულიანამდე მხოლოდ მას ქონდა გურჯაანელთა შემადგენლობაში ქულები აღებული. დასრულება გაუჭირდებოდა. იმატა შეცდომებმა, ტემპმა იმატა, შეცდომებმაც იმატა. საპასუხო შეტევაში ოჩხიკიძე. ირაკლი ხოშტარიას გრანტი შემოყავს ეხლა და ჩააგდო ოჩხიკიძე. ბელთაძე. პერიმეტრზე გაითამაშეს ბურთი, ვონსი ამჯერად არ ჩავარდა, ბეგი ჩაუგდო იქვე ბურთი ტომას, ოჩხიკიძე. გოგი ბაქრაძე, კვლავ ბაქრაძე, იქ ბაბილოძე დაეხმარა, რომ არ დაკარგულიყო ბურთი, ოჩხიკიძე, შორეული სროლა ჩააგდო. ჩააგდო ესეც. კარგი იყო და როგორ ვერ ჩააგდო მაკლილი. ვერ დაუფასა ეს ეფექტური გადაცემა. სანაგუნდელს აბა ოჩხიკიძე მორიგი მცდელობა, ესე ზუსტია. საჯარიმო ხაზიდან გაუშვა, ვერ ჩააგდო შოუმსნი, უბრალოდ ტომასმა ტომასი ფარქვეშ და მესამე ენდვანი უკვე მეორე მცდელობა ვონსის. ესე ზუსტია. 68-50. ოჩხიკიძე მარტო დატოვეს ისევ და ჩააგდო. მეოთხე ზუსტი სამქულიანი.